დაპირობების, მდგომარეობისა და განცდების არსებობა არის საჭირო, რომ ადამიანმა ცოლ-შვილი დატოვოს და მონასტერში წავიდეს. მადლობა. ვეღარ ვასწრებთ ვერაფერს, ბოდიშს გიხდით. რაც შეეხება რა პირობები, არა, ცოლ-შვილის მიტოვება არ შეიძლება. თუ სახლიდან არ გამოგაგდებენ. თუ ესე იგი შვილებს გაზდი და დააბინავებ და თუ ცოლი წინააღმდეგი არ იქნება და ეგ იმის გაუხარდეს კიდევ ასე შეგვიძლია წახვიდე. იმიტომ რომ ჩვენ გვეშლება მთავარი ის კი არ არის მონასტერში ხარ თუ არა, იმიტომ რომ მონასტერი რა თქმა უნდა კარგია და დიდებულია. მთავარი სხვა რამეა. მთავარი არის ღმერთთან იყო და ღმერთს განიცდი. შეიძლება იყო მონასტერში და ღმერთთან არ იყო, შეიძლება იყო ოჯახში და ღმერთთან იყო და შეიძლება არც იქ არ იყო ღმერთთან და არც იქ არ იყო. მთავარი ეს არის და მე ესე მგონია რომ თუ ადამიანი სწორედ ცხოვრობს და არის ღმერთთან, აუცილებლად უფალი მას მიიყვანს იმ ადგილას, რაც მისთვის არის. თუ ეს მისთვის მონასტერია, მაშინ მონასტერში.